სასამართლოს ბოროტად გამოყენება და კანონის დარღვევა ივანიშვილის კაპრიზებისთვის, ასე აფასებს კანადური იურიდიული კომპანია გიორგი ბაჩიაშვილის საქმეს, რომლის ტექნიკური სხდომა საქალაქო სასამართლოში მიმდინარეობს. რამდენიმე წუთში გაირკვევა, გადაეცემა თუ არა საქმე მოსამართლეს არსებითად განსახილველად, რომელიც ოლიგარქ ივანიშვილის ბრალდებებს ეყრდნობა. საქალაქო სასამართლოშია თავად გიორგი ბაჩიაშვილიც, გიორგი კვიჟინაძე გვიერთდება. დეტალებით პირდაპირ ეთერში. Am წუთებში მიმდინარეობს თბილისის საქალაქო სასამართლოში ბიძინა ივანიშვილის ყოფილი ფინანსისტის გიორგი ბაჩიაშვილის სისხლის სამართლის საქმეზე წინა სასამართლოს ხდომა. სასამართლოზე უკვე განიხილეს მტკიცებულებების დასაშვებლობაზე. ყველა მტკიცებულება, როგორც პროკურატურის, ასევე დაცვის მხარის მტკიცებულება, დასაშვებაც მოსამართლემ, თუმცა აღნიშნული მტკიცებულებები არის სადავო გამხდარი. Სწორედ ახლა მსჯელობს სასამართლო გადაეცემა თუ არა საქმე არსებითად განსახილველად მოსამართლეს, თუ საერთოდ შეწყდება საქმის წარმოება. ეს რამდენიმე წუთში გახდება ცნობილი. მანამდე კი სასამართლოს ხდომის დაწყებამდე თავად გიორგი ბაჩიაშვილმა გააკეთა მედიასთან მცირე კომენტარი და თქვა, რომ პროკურატურა და სასამართლო ბოროტად იყენებს მათხელ არსებულ უფლებამოსილებას და ისინი ასრულებენ ბიძინა ივანიშვილის ხუშტურებს, როგორც ეს მისმა ადვოკატმა თქვა, უცხოელმა ადვოკატმა განაცხადა. გიორგი ბაჩიაშვილის თქმით, მან იმედი გამოთქვა, რომ სასამართლო დღეს მიიღებს ობიექტურ გადაწყვეტილებას და ამ საქმის წარმოება შეწყდება. Процеси გადაიდო ზუსტად 4-ჯერ და ბოლო 9 თვის განმავლობაში პროკურატურამ ვერ წარმოადგინა ვერც ერთი მტკიცებულება ჩემს წინააღმდეგ. Მე იმედს ვიტოვებ, რომ მოსამართლე იქნება სამართლიანი და შეაჩერებს ამ პროცესს. ნამდვილად საქმე უნდა შეწყდეს, იმიტომ რომ ვერანაირი მტკიცებულება პროკურატურას ამ ბოლო 9 თვის განმავლობაში ვერ წარმოადგინა. Თითქმის 9 თვე გავიდა მას შემდეგ, რაც პროკურატურამ გიორგი ბაჩიაშვილის წინააღმდეგ დაიწყო სისხლის სამართლებრივი დევნა. აღნიშნული საქმეზე წინა სასამართლოს ხდომა 4-ჯერ გადაიდო, მიზეზად სახელდებოდა პროკურატურის მხრიდან დამატებითი დროის მოთხოვნა, რომ დამატებით მტკიცებულებები მოეპოვებინა საგამოძიებო უწყება. სწორედ აღნიშნული გარემოება ბრალდებულის და მისი ადვოკატებისთვის ნიშნავს ერთადერთს, რომ ეს საქმე არის შეკერილი და გიორგი ბაჩიაშვილს არანაირი კანონ დარღვევა არ ჩაუდენია. დღევანდელ სასამართლოს ხდომაზე ასევე გავიგეთ ისიც, რომ დაცვის მხარემ საქმის მასალებში მტკიცებულების სახით წარადგინა გიორგი ბაჩიაშვილისა და ბიძინა ივანიშვილის სატელეფონო აუდიო ჩანაწერი და ადვოკატების თქმით აღნიშნული ჩანაწერი კიდევ ერთხელ ადასტურებს იმ ფაქტს, რომ გიორგი ბაჩიაშვილს რაიმე სახის კანონ დარღვევა არ ჩაუდენია. თავად საქმე ეხება კი 2017 წელს მომხდარ ინციდენტს და სწორედ 5 წელი გავიდა მას შემდეგ და ბიძინა ივანიშვილი მამ მხოლოდ 5 წლის შემდეგ მიმართა პროკურატურას აღნიშნულ საქმესთან დაკავშირებით დაიწყო გამოძიება. გამოძიება დაიწყო 2023 წელს და როგორც უკვე აღნიშნეთ, 9 თვის განმავლობაში 4-ჯერ გადაიდო აღნიშნული საქმე. მადლობა საქალაქო სასამართლოდან გიორგი კუჟინაძე საუბრობდა.